იმაა ბატონო. ხინკალი თუ გიყვარს შენ? როგორ არა კაცო? ოღონდ გააჩნია გაკეთებულს. არ ვიცი არის კაცო, მე პირადად ხინკალმა ერთ აღმოჩენამდე მიმიყვანა. აღმოჩენამდე? ხო. რა, ნიუტონის კანონია? არა, არა. შალვა. კუჭის კანონია ეს, კერასა. არა, ახლავე აგიხსნი, აგერ ხარ შენ და აგერ ვარ მე. მიდი. ხინკალი გერასიმე, რაც უფრო ქშია, ხო. სანატრელია უფრო. ხო და შეხვალ სახინკლეში რამდენიმე ჯელი. დგახარ რიგში, მაგრამ ჯერ სხვებს გამოგა. ნერწყვი გეძალება და შენატრი იმათ. ხო. მოაღწევს ბოლოს როგორც იქნება შენი რიგი და მოგაწვდის, მაგრამ რას მოგაწვდის მეხინკლე იგი? უღრცხელს აორთქლებულს ჯადოსნურ ლანგარს. სულ ციმ-ციმ მოგაქვს და მრგვალ მაგიდას წრე შემოარტყამთ პეხზე დამდგარნი. მერე თქვენში ყველაზე უფრო დადებითი პიროვნება მეზობლებიდან შავ წიწაკას ინათხოვრებს და მოაყრის, მაგრამ რას მოაყრის? ოჰოჰო, მწვავეს, მადიანს, ველურს მთლადად ჰტოლდები. კარგი ხარ, შალვა, კარგი ხარ. რა თქმა ცხელია კაცო. ცხელია. ცხელია. მერე შე კაცო აიღებ ფრთხილად, შეუბერესული კარგად დაკვირვებით გესმის? შიგ ცენტრში რომ მოარტყა, უბერე და მერე ფრთხილად მოკბიჩე პატარა ზედ ახლა იქ ჩაბერე. ოხში ვარ, ოხ ზედ ცხვირ პირზე გელამულება და შეიცოვე მერე ეს გულბოღდამ თუ გავიწვენი რა ხსნარია და მერე რო აგრილდება პატარაზე. ეღე ჭეყლაპე და იფიქრე გუნებაში ნეტარევი და ის გამკეთე და მერე მორიგი ჭიპის იმაში ურნაში ჩასაგდებად დახრა რომ გაგიჭირდება. მაშინ მოიხრეშებ და გაიფიქრებ გუნებაში ბიჭო, იქნება მეყო. არა, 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 აგერ იქითას დასწი, აგერ გვერდითა, მოგიდე ხელი კაცო, მოგიდე. ნუ გცხელია, მოგიდე ხელი. რა, ცხარია? დააპოლე, მერე ქაფ-ქაფა ლუდი, ხელს ვერ ჩაგირეცხს კოხთა ლამაზად თუ რა? ახლა აქეთა შეხედე როგორ გიყურებს, როგორ გეხვეწება, ნუ ეტყვი გვარს. გაფიცებ ყველაფერს, მოგიდე ხელი, მოგიდე ხელი. ოხ, კარგი ხარ შალვა, კარგი. ბატონო სიმა, სუნთქვა გიჭირს არა. რა, რა, სირბილით ხომ არ დაღლი. აი იმ კანონს ბოლოს მაინც აღმოაჩენ, ბატონო სიმა. რომელს? რომ დანაყრდები კი არა, უკაცრავად პასუხია, ვრცლად რომ გაძღები. რომ დაუძლურდები, მოფომფლოვდები, თვალზე რული ჩამოგაწובה. გუნებაში ბუნდოვნად იგრძნობ რომ ისევ ის ბითური ხარ, რაც მანამდე იყავი ხინკლის ჭამამდე. კუჭის კანონია ეს? კარგი რა შალვა ერთი.